ქსელურ მარკეტებში გაჩნდებათ სპეციალური ადგილები, სადაც ფასდაკლებული 15 დასახელების პროდუქტი იქნება წარმოდგენილი. კობახეთის გუნდი ამტკიცებს, რომ პროდუქტი უკვე გაიაფთა. მაღაზიებში სააქციო ფასად გამოტანილ 15 დასახელების პროდუქტს მთავრობა მის მიღწევად მიიჩნევს. ქსელური მარკეტები, სადაც სხვადასხვა დროს ისედაც სააქციო ფასად იყიდებოდა არაერთი პროდუქტი, ამბობენ, რომ ფქვილი, ბრინჯი, შაქარი, წიწიბურა, ქათამი, ტკბილეული, მაკარონი და რძის ნაწარმი სპეცდახლზე განათავსეს და იაფად ყიდიან. როგორც მოგეხსენებათ, ფასებთან დაკავშირებით შექმნილია სამთავრობო და საპარლამენტო კომისია, რომელმაც აქტიურად იმუშავა და გამოკვეთა პრობლემური საკითხები სამხარებლო ფასებთან დაკავშირებით. მნიშვნელოვანი არის, რომ მთავრობასა და ბიზნეს შორის კომუნიკაციის შედეგად გამოიკვეთა 15 პირველადი მოხმარების პროდუქტი, რომელიც ყველაზე მნიშვნელოვანი არის მომხმარებლისთვის. ალტერნატიული რეალობა ხალხისთვის. მოქალაქეები ამბობენ, რომ ფასდაკლებებს დახლზე ვერ ხედავენ და პირიქით, ყველაფერი ძვირდება. მძიმე ყოფის გაუმჯობესება საქართველოს მოქალაქეებისთვის დაანონსებულ 15 პროდუქტზე ფასდაკლებითაც შეუძლებელია. ყველაფერი გაძვირდა. აი მაგალითად მთავრობა ამბობს, რომ 15 პროდუქტზე დაიწევს ფასებიო და ასე შემთხვევაში თქვენ იგრძნობთ რამე განსხვავება. არა, ყველაფერი არის ისევ გაძვირებული, ვერაფერი რა ვიცი, პირიქით ემატება, კი არა, აკლდება, ემატება. ფასები გაძვირდა პროდუქტებზე თუ გაიაფთა? ნამდვილად გაძვირდა. იმატა პროდუქტებზე თუ დაიაფთა? ძალიან მოიმატა. ძალიან ეს დაეთმობა ჩვენს მოსახლეობას. თუ შედიხართ მაღაზიაში, ხედავთ ყველაფერს რაც ჭირდებათ. არ ვფიქრობ, მაგრამ რაკნან ალბათ მეტი საშუალება ჩვენს საბრობას არ აქვს ალბათ. თქვენ იგრძელით გაიაფება რამის? არაფერი. არ გაიაფებულა მარკეტში არაფერი? მთავრობა ამბობს, რომ გაიაფთაო სეტზე, კვერცხზე. ჯერობით გაძვირდა და თუ რამეს მოაგვარებენ. შეიქმნა 100 გვერდიანი დოკუმენტიც, რომელიც სესიაზე უნდა დაამტკიცონ, თუმცა ბიურო მას განსახილველ საკითხსიაში არ სვამს. საკანონმდებლო ორგანომ პოლიტიკური დღესასრიგიდან პრაქტიკულად გააქრო თემა, რომელზეც კვირები საუბრობდა. ოპოზიციის კითხვის შემდეგ, რატომ არ იკლებს ფასი, დღეს საპარლამენტო ტრიბუნიდან კომისიის თავმჯდომარემ ისიც კითხვა, რომ მათი მიზანი ფასების შემცირება არასდროს ყოფილა. ბერეკაშვილის თქმით, კომისია ფასების შესასწავლად შეიქმნა და ფუნქციად შეასრულა. ეს პირველ რიგში იყო არა ფასების დაკლების კომისია, ეს იყო ფასების შემსწავლელი კომისია. აგრესიული ფორმით ჩარევა ან რაიმე გადაცდომა შეიძლება სავალალო გახდეს არა მარტო სექტორისთვის, არამედ მთლიანად ეკონომიკისთვის და მას შეუძლია ჩაითრიოს სწორედ იმპორტიორი წარმოებელი საფინანსო სისტემა და ძალიან სავალალო შეიძლება შედეგი მიიღო. აი სწორედ ამიტომ დასკვნა იყო ძალიან სიღრმისეული და ჩვენ მე პირადად დიდ მიღწევად მიმაჩნია, რომ დიაგნოზი სწორედ დავსვით. ოპოზიცია ამბობს, რომ კობახეთის მთავრობა ხალხს დასცინის, როცა მარკეტებში ფასდაკლებებს საპარლამენტო კომისიის მუშაობას უკავშირებს. ყველაზე მოთხოვნადი სხვადასხვა პროდუქტის სააქციო ფასად ისედაც ხშირად იყიდებოდა. ამ პროცესის სამთავრობო გუნდის გამარჯვება წარმოჩენა კი ოპოზიციისთვის ხალხის მოტყუების მცდელობაა. სუპერმარკეტებს კობახიძის დაბადებადაც ჰქონდათ ფასებზე ფასდაკლებების სისტემა და კიდევ დიდი ხანი ექნებათ, რაც კობახიძე აღარ იარსებებს. აბსოლუტური მარაზმია და საქართველოს მოქალაქეების კიდევ ერთხელ საშინლად სამარცხვინო დაცინვა არის, რომ 5 თვე საქართველოს მთელმა მართლმა სისტემამ თურმე გაატარა იმაში, რომ ახალი ტიპის ფასდაკლებების სისტემა შემოეღოთ სუპერმარკეტებს საქართველოში. აქ ქართული ოცნება კიდევ ერთხელ ხაზგასმით ამბობს იმას, რომ მათ არა აქვთ უნარი ფასების დაკლების, ასევე არა აქვთ იმის უნარი, რომ სტაბილურობა შეინარჩუნონ პირველად პროდუქტებზე, ვინაიდან ყოველდღიურად იზრდება ფასები და შემდეგ ამ გაზრდილ ფასზე რაღაც ფასდაკლებას და შეღავაც ასაღებენ როგორც ფასების დაკლებას. კობახიძეს, რომელიც ბიზნესში კარტერულ გარიგებებზე და კოლოსალურ მოგებებზე საუბრობდა, საპარლამენტო კომისიამ უთხრა, რომ მთავარი პრობლემა ბაზრის სტრუქტურულ მოწყობაშია და საჭიროა ადგილობრივი წარმოების გაძლიერება. ეს ხანგრძლივი პროცესია, რომელსაც თვეები ან წლები სჭირდება. ამ ფონზე გაუგებარია, რატომ აცხადებს ოცნება გამარჯვებად მოცემულობას, რომელსაც ჯერ არაფერი შეუცვლია.